Eha, ziyad badun, aba gvitkhari eha rasaket hefaka. Azotis sheshvebit unda chamuvaskhar 5 litri saperavi. Diq. Es ari azotis baloni, snit chota azot. Shvuilet, uketeb sistemnas. Da vaghebt. Vaghebt. Gvinoshi pirda. Davi da buğbuği. Ez aris savs. 20 toniyan. Viçep chamos, mas azoti shedis. Azoti shedis, gvino gamodis. Ki. Nagildan hayeri archadis. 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 Pirigi chota azoti adis magla. Kho. Rats tsarieldeba. Ik azoti azoti avses. Avses azoti. ესე იგი, ჯერ აზოტს უშვებ და მე ვიწყებ ჩამოსხმას. ჯერ აზოტს. ეხა შენ მე მითხარი ესე თუ არა. კარგი, აი მაგალითად ჩამოასხი, მაგრამ სანამ დააკეტავ ამ კრანს, სანამ იმ კრანს გადაუკეტავ, აზოტი ხო შედის და შედის. მერე სად მიდის ეს აზოტი? აზოტი მაღლა ეფინება. ეფინება, მაგრამ ზედმეტი თუ არის ან რაღაცა შეიძლება გამოუშვას, ხო? Da arts aravitari problem ara ri lo gamous. Aravitari. Magla klapani aks. Klapani aks magla. Abrado. Shignit imdenat arushobs haers. Kho. Magashobit ushobs. Zedmeti rats ari tsnevis mikhedvit ro gaatanabros chida sistemis shignit da sistemis garetsneva. Atmosferuli tsneva ro gaatanabdeba da mere shesh gashvebas uke garanebs da. Da es tsudi ara. Ara. ესე რამდენი ხანი გაქვს შენ გამოცდილებით? რამდენი ხანი გაქვს? მაგალითად 20 ტონიანში 3 ტონა ღვინო გაქვს. სადღაც 7 თვეზე მეტი ქონია გაჩერებული. თეთრი თუ წითელი? თეთრი, თეთრი და წითელი. მითუმეტეს თეთრი. შეიძლება 2 წელი გავაჩერებ. წითელი 2 წელი, ხო? და თეთრი? თეთრი 7 თვეზე მეტი გაგჩერებია. გასაგებია. ამას ამ ღვინოს რა ქვია? ეს არის საფერავი მარანო. აფერავი მარანი. ოფაჟი არის. ეს არის ჩვენი საუკეთესოზე საუკეთესო, ხო? კი. ამაზე კარგი რამე გვაქვს? წითელი. წითელი. არა, მაგრამ სხვა ღვინოებიც ბევრად არ ჩამოვიდა. კარგად, კარგად, ესე ჩატკაც უნდა. აი. კარგია. ეხლა ეხლა უკეთავ. ორივეს, ორივეს ერთ Всё. Да гаачума кидевац ис. Гамтарда. Эгас. Морча кино. Морча.